მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე გადავიღებთ ყველა ბრაულერის გატესტვას სასოლო შოუდაუნზე მეორე ნაწილს და ჩვენ გავჩერდით ედგარზე და ლუკაც აქ არის. აი აქ, ოღონდ მესენჯერში მიზის. ხმა ვიცი. ერთად არ ვართ. ხო, აი ლაპარაკობს, მაგრამ ხმა არ ვიცი, გესმით თუ არა კარგად. მაგრამ ფაქტია რომ ლაპარაკობს. დღეს ერთად არ ვართ, მაგრამ ამჯერად ნუ მაინც თქვენ გვერდით ვართ, მაგრამ ამჯერად მე არ ვითამაშებ, მარტო ლექსო ითამაშებს, იმედი მაქვს ამის კრინჯ თამაშზე. ძალიან არ დაიკრინჯებით. მაგრამ აქ არა, გადი, ისევ გადი. კრინჯი ხარ ბიჭო შენ, რას ერთი ჩემ თამაშს? რა გაითიშა? რა გაითიშა? გაითიშა ვთქვი. რა? რა გაითიშა ეხა გაქთიშა. ვაგებ მეთქი კინაღამ. არა! გაითიშა? ეხა გცემ ლუკა, ხელს მიშლი და არ გათიშულა. დაი. 8000 დავიკელი. ედგარს მოვრჩი ანუ. ხო? მოვრჩი და რა კაია ეხა ამ ბრაულერების გატესტვა რომ მარტო მე მიწევს. ეხა გრომის ჯერია, ხო? გრომი არა, ბაზი. შედი და ბაზს რომ მორჩები, გადაღება გათიშე და მეორე ნაწილს მერე მივამბობ. ანუ მეგობრებო, თქვენ ეხა ვერ მიხვდებით, მობიზენის გადამღები პროგრამა ცოტა გვიბერავს რა, ასე რომ აგეხსნათ. ეჰე, გაჩუმდი ეხა მომისმინე ჩემებურად გადავიღებთ. თუ არა, მომისმინე თუ გაგვიფუჭდა ვიდეო, მაშინ ისე გადავიღებთ როგორც შენ გინდა. მაგრამ თუ არა, ისე როგორც მე მინდა. მე შენ გითხარი. მესთან ერთად მიწევს ვიდეოების გადაღება, ღმერთო შენ დამიტარე. აი, მიდი შენ ითამაშე, მე მანამდე რაღაც იმცვლად გათამაშებას გავაპიარებ. იმ ამბებს რა, ხო იცი შენ რა ამბებს. აზრი ისევ ერთხელ კიდევ ერთხელ შევიცვალეთ, უკვე 35 გამომწერზე როცა ვართ, გათამაშდება, ვიდეო დაიდება გათამაშების, არანაირი ლაივი, ვიდეო იქნება გათამაშების. ნუ ლაივი იყოს რა, მოდი ლაივი იყოს. ე დებილო, ლაივს 100 გამომწერი უნდა რომ ჩართო. არა, ჩვეულებრივ შეგვიძლია. შეგვიძლია? კაი, ან ლაივი ან ვიდეო დაიდება, არ ვიცით. წესებს ეხა აგეხსნით, უყურეთ? ჩემი ინსტაგრამი უნდა გქონდეთ გამოწერილი. მოკლედ, ლექსს ინსტაგრამი უნდა გქონდეთ გამოწერილი, რომელსაც ეხლავე გეტყვი რა წერიას თქვი? რა, ვერ გავიგე, გიჭედავს. ინსტაზე რა გაწერია? ლუკა ლექსო. ხო, ლუკა ლექსო აწერია ინსტაგრამზე. ინსტაგზე არა კვატი კიდე ინსტაგრამი. ში არა ქართველო. ინსტას ეძახიან ეხაც. ხო, თავის მახინჯ სახეს დაინახავთ, მაგრამ არა უშავს. მოკლედ, ეგ უნდა დააფოლოვოთ. არა! გადავრჩი. რა თქმა უნდა, აქეც უნდა გქონდეთ გამოწერილი, ვიდეოს დაალაიქოთ. და კომენტარებიც უნდა დაწეროთ, რა თქმა უნდა. ხო, და კომენტარში უნდა დაწეროთ რა გაწერიათ ინსტაგრამზე. ამ ვიდეოდან ყველა დანარჩენ ვიდეომდე. ვა. არა, არა. ამ ვიდეოზე დაწერეთ რა, ანუ ამ ვიდეოზე უნდა დაწეროთ ეგ ყველაფერი. აა, გამიგე? ანუ უყურეთ, უნდა გამოიწეროთ ლექსო ინსტაგრამზე, ლექსო ლუკა ლექსო აწერია. თავისი ფოტო ადევს, წეროთ. ეხა მომკლავენ და შენ გცემ. უნდა გამოგვიწეროთ ჩვენც YouTube არხი, ანუ ჩვენი YouTube არხი. მიჭედავს. და კომენტარებში უნდა დაგვიწეროთ რა გაწერიათ ინსტაგრამზე. ერთ რაღაცას გაგაფრთხილებთ, ის ანუ პატარა ძალიან მარტივი დაცვით რო აუყენია ეკაუნტ, ანუ Roblox-ის ეკაუნტს, რომელიც თამაშდება. ძალიან მარტივი დაცვა უყენიათ. ძალიან მარტივად გაივლით მაგ დაცვას, ან დებილმა შემთხვევით გააყენა. და ხო, ანუ ძალიან იზი დაცვა უყენია და არ გაგიჭირდებათ გავლა. დებილი ხარ შენ, ძმაო? რა გაწერიათ ინსტაგრამზე? ავი ტალე ცოტა ხმა შევწიე რა. კომენტარებში. ეს არის სულ წესები. მადე აქა. ლექსო ეხა თავის დაზვერვის მიზნით, ამდენი რომ ხელ მეორედ აღარ ვილაპარაკო. ეხა გადაღება გათიშე და მერე მეორე ეხლა მეორედ ჩართე გადაღება და მივაბავ. კაი, ხელი მაინც მორჩი ადამიანო. აი, რამდენ წუთიანია ეხა ეგ ვიდეო? 4, 5 უკვე. აი, რა, სადამდეც მიხვალ, მიხარია რომ 12-მდე გამოგვითვალო მე. ორი წუთი. მოვკვდი უკვე. აი, მეგობრებო, ეხლა. აი ორ წამდა გემშვიდობებით, სულ ორ წამდა დავბრუნდებით. ვიდეო გავთიშო, ხო? ხო. ვაგრძელებთ მეგობრებო, ეხლა ბაზ ლაიტიერი დავასრულე თამაში. ნუ ბაზ ლაიტიერის გადასვლას აზრი არა აქვს, იმიტომ რომ უფასო ბრაულერია და ყველა მიხვდებოდა რანაირია. აუ ლეონზე ვართ, რომელიც თუ ვინმე რა? არა, თუ ვინმე ისეთი ბაზ ლაიტიერის ძალები, ანუ არანაირი თქვენ ანუ კომენტარებში დაგვიწერეთ, შეგიძლიათ დაწეროთ და ანუ მაგაზე სპეციალურ ვიდეოს ჩავწერთ. ბრა, YouTube-ი არსებობს, მაგრამ კაი. ეხა ლეონი. YouTube-ზე ანუ ჩვენ გავდებთ, თუ საჭირო გახდათ ჩვენი მაყურებლისთვის გავდებთ. ხო, ეხა. ხო, ასევე წეღან თქმა და გვაუჭმდათ, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ აზრი. ხო, ეგ რა თქმა უნდა ეხა. ტყუილად ვიღებთ აბა ვიდეოებს. ხო და იმ ბლოქს რუიტის აკაუნტზე ცოტა ხნის წინ ლუკას ვეხუმრე, რომ ეგ აკაუნთი უკვე 1600 ლეველზეა თქო და ლეოპარდი ავიღე თქო, დავაგდე თქო და ბუდა მაქვს ნაჭამი თქო, მაგრამ 800 ლეველზე არის სიმართლე რო ვთქვა, ვქაჩავ, მაგრამ არ გამომდის დიდად. არა სტუ გადი. არა ბუდა მართლა აქვს. ხო გაქვს? ხო, ბუდა მართლა მაქვს ნაჭამი. ლეოპარდი ვერ, მაგრამ ბუდა აქვს. მაგრამ ნუ ეგ აკაუნთი ანუ მთლად ვანც საშინელი აკაუნთიც არაა. უბრალოდ ხმლებს არ ვიღებდი რა, დიდად არ მინდოდა ხმლები, მაგრამ ბუდა რო ავიღე მერე მომინდა და ეხა უბრალოდ რენგოკუს აღება მინდა. და ეგ არის რა. მაგრამ შეგახსენებთ ჯერ 10 გამომწერზეც არა ვსულვართ და წინ კიდე 35 გამომწერი გვყავს, ანუ ხო, ეგეც. მანამდე ეს აუ 1600 ლეველზე და აცდება კიდეც. ისე მართლა. ამიტომ ცხვირს ნუ ჩამოუსვამთ. იმიტომ რომ წინ კიდე დიდი დრო გვაქვს. რა თქმა უნდა, ეხა კი შეგვიძლია, აი ამ წამს რო ისე ბიჭო ყველამ რო გამოგვიწეროს 100 გამომწერს უკვე რო უწერთ ხო იცი ეგ. იმიტომ რომ ჩვენ ერთ ვიდეოს 100 ნახვა უკვე აქვს. გააკუე მომისმინე. შენ წავაგე ისევ, ნუ ლაპარაკობ რო თამაშ შეიგნე. და კიდე კომენტარებში დამიწერეთ, ანუ ჩემ აკაუნტზე ეხა ტრეიდინგობ რა, ფრუიტები რაღაცები მაქვს, სპირიტი მაქვს და ვინმეს თუ უნდა ვაჩუქებ. ჯანდაბას და ვაჩუქებ. და პორტალიც მაქვს. არა, სამი თვე ვეხვეწებოდი, მაინც არ მომცა. ბიჭო, გამომწერი ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე სამი წელია გიცნობ, შე არასწორო. სამი არა ძმაო. ორი წელი და ერთი დღე აკლია სამ წელს. აუ, იმენა მომკლა ფენგმა. უი, კიდე ლეონით დავიწყე, მე რა დებილი ვარ. უი, ბოდიში. ლექსოს სიკვდილის მომენტებს, მაგრამ ლექსოს სიკვდილის მომენტებზე ედიტები მოხოლდეთ, დადეთ და ტიკტოკზე მაგარი მაკაიფეთ. აბა თქვენ იცით. გააკუე. მე დებილი ვარ, იმიტომ რომ ვერ შევუშლი რომ ლეონით ორჯერ ვითამაშე ეხლა ხანს. და ვიდეო გაგვეწელება მაგის გამო, ჩემი დებილობის გამო. და თასებიც დავიკელი. საკოლ, საკოლ. ბიჭო. ამას მე რამდენი ბრაულერზე ხარ ეხლა? ეხლა ვარ შეიდი. მე რამდენზე? აუ, ეგ რო ზუსტად მახსოვდეს, აქ ვიქნებოდი და გეტყოდი შეიდ. ხარ? რა? მე-15. რა მე-15, ბიჭო? ცოტა? უფრო. არა, კი, იქნება. ჩვენ 68 ბრაულერს როდის ვითამაშებთ? 70 უკვე. ბრაულერები აღარ გახსნა, რა გინდა ბიჭო? ფართასი უნდა გამოგვაშვებინო მაგის თუ რას აკეთებ, რას აჩალიჩებ შენ? ხო. ისე ძალიან ცუდია 15 წუთიანზე მეტი ვიდეოს და ანუ 15 წუთიანზე მეტი ხმიანის დადება რო არ შეგვიძლია. აი აღიარეთ, ახლა მე ხო ნაგლი ვარ. აი ვეთიმერებოდი და მოვკალი. ჩემი ნაგლი რა ვთქვა. ბოდიშის მოხვდაც გვინდა ასე თუ ისე მე და ლექსოს, იმიტომ რომ ვიდეოებს არ ვიღებ. გარკვეული ლექსო ზარმაცობდა და ვიდეოს არ იღებდა და არ დებდა. ბიჭო, შენი ხმა არ ისმის კარგად და მაცადე რომ ვილაპარაკო. არ ვზარმაცობდი, ჯერ ასერთი არ მეცალა. რომ ცალია. რომ ცალია ვიღებ. აი ეხლა ხო ვიღებ. 7 წუთიანი უნდა გადავიღო. მეტი რა გინდა ძმა? მე რო არ მეკინებინა 9 საათი არ დაიწყებდი ვიდეოს გადაღებას. აუ კიდე შეიდით დავიწყე რა დებილი ვარ ღმერთო აი. ბიჭო, გამოდი ხოდა. აი მომისმინე, შენ ლაპარაკში რაღა ვიბნევი და გამანებე თავი. ეხლა უნდა მოვიკლა თავი. ზონაში დაიბრიდე თავი. Power Cube-ებს. მე ხარ შესაუბრები, შენ გესაუბრები? ხო, მოდი მომკალია, ხო. მიდი ბაზლა, მომკალა, აუ ეს ვინ არის ბიჭოს? ჩვენი მიზანია რომ დავჯდეთ 11 გამომწერს. იმიტომ რომ ერთი ადამიანია 11 გამომწერზე და იმას უნდა გადავასწროთ. ეგაა ჩვენი მიზანი. ხო, ნუ ჩემი ძმა. ჩემი ძმა, მაგრამ არა უშავს. არასწორი ადამიანი, რომელმაც კომენტარებში გვაგინა მე და ლექსოს. YouTube კომენტარებში. არ უგინებია? ხო, მაგრამ ანუ შეურაცხყოფა მოგვაყენა. შეურაცხყოფა რა, უბრალოდ ცუდი ესები ხო გვეძახა. ცუდი კომენტარი დაწერა და მე მგონი კენჯი არის ბოლო ხელი. კენჯითი ბოლო ხელია. რატო? იმიტომ ხო, მიწევს. მაშინ ფარც სამიც ეხლავე გადაიდე. ე ჰე. ბიჭო, მათ სატო გიგას უნდა დაურეკო. რა გიგა ბიჭო, იდევ გადაიღე. მაცა რა დრო შემივიდეო. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ რომ დაალაიქეთ. მოვკვდი და უნდა დავამთავრო ვიდეო. სამწუხაროდ მეგობრებო. არა და მართლა არ მინდა ამ ვიდეოს დამთავრება. თან კენჯითი ვიყავ. გემშვიდობებით, ნახვამდის. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. ჩემ მეგობრებთან ლაპარაკობს და კარგად. მაცა გამორთო ვიდეო. აბა პაკა.